Telavis rehabilitacija დაწყებული ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში სპეცფორმებში გამოწყობილი უამრავი მშენებელი დადის. Როგორია ქალაქის ცხოვრების რიტმი განახლების პროცესში და რას ფიქრობენ თელაველები რეაბილიტაციის პროექტზე? Ჩვენი რეპორტაჟი კახეთიდან. Telavis ქუჩებში უკვე ანგრევენ ძველ შენობებს, ცვლიან ფასადებს და სახურავებს. Თელაველები საკუთარ ბინებს ტოვებენ და საცხოვრებლად ქირით გადიან. Ხო, ქირით ვარ. გადახება ბესნი არ გინდა ჩვენ. Მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს თელაველების უმეტესობა გაურბოდა. Კამერებს მიღმა გვეუბნებოდნენ, რომ საკუთარი პოზიციის დაფიქსირების გამო პრობლემები შეექმნებოდათ. გახდება თუ არა თელავი ისეთი, როგორიც სარეაბილიტაციო პროექტის მაკეტებში ჩანს. Ამ და სხვა კითხვებზე თელავის ოფიციალური პირებისგან პასუხი ვერ მივიღეთ. Შენობლობის მტვერში გახვეული თელაველების ნაწილი სარეაბილიტაციო სამუშაოებს სკეპტიკურად უყურებს და ქალაქის ცხოვრების ჩვეული რიტმის შეცვლის გამო წუხს. Ვერ დაამთავრებენ ნორმალურად. ჩხარობენ, ეჩხარებათ. Ну, არის ხალხი ზოგიერთი, მაგალითად, ქირით არის გასული, ზოგი გარეთ არის დაჭერილი. ბინები დაეგრავ. დაშლის დროს, რესტავრაციის დროს და არის დიდი შენებული. ნაწილი სამუშაოების დაწყებით კმაყოფილია და ამბობს, რომ ქალაქში მიმდინარე ინტენსიური მშენებლობა პრობლემას არ უქმნის. საერთოდ ეს ძველი ქალაქების ძველი უბნის რეაბილიტაცია, ეს პროექტი არის ძალიან მისასალმებელი. საკმაოდ. მე პირადად მომწონს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, თელავის რეაბილიტაცია მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება. რეკონსტრუქცია გაუკეთდება ერეკლე მეფის სასახლესაც. ქალაქის რეკონსტრუქცია ისე დაიწყო, რომ რეაბილიტაციის პროექტი საჯაროდ არ გამოქვეყნებულა.